გამარჯობა, მეგობრებო, მე ნიკოლოზი მქვია, უფროსი ანალიტიკოსი გალთენთაგარტის საბროკერო დეპარტამენტიდან. გაგაცნობთ მიმდინარე კვირის ახალ ამბებს, რომლებმაც შეიძლება გავლენა მოახდინონ აქციებზე და ბირჟებზე. როგორც ყოველთვის შეგახსენებთ, რომ ეს არ არის ფინანსური შოუ, აუცილებლად ჩაატარეთ საკუთარი კვლევები აქციებში ინვესტირების წინ და აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი YouTube-ის არხი, რომ არ გამოგჩეთ შემდეგ კვირაშიც ახალი საინტერესო ამბები. როგორც ყოველთვის დავიწყოთ ინდექსების მიმოხილვით. წინა კვირა ბოლო ორი წლის განმავლობაში ერთ-ერთი ყველაზე ცუდი კვირა იყო ინვესტორებისთვის. ინდექსები საკმაოდ დიდად დაეცა, მათ შორის S&P 500-ის და Dow Jones-ის ინდექსები შესაბამისად 5.7 და 4.6%-ით დაეცა, ხოლო Nasdaq-ის ტექნოლოგიური კომპანიებით გაჯერებული ინდექსი დაახლოებით 7.6%-ით შემცირდა კვირის განმავლობაში. S&P 500-ისთვის და Dow Jones-ისთვის ეს უკვე მესამე კვირა, რაც ინდექსები უფრო დაბალ ნიშნულზე იხურება, ხოლო Dow Jones-ისთვის ეს უკვე მეოთხე კვირა და ნოემბრის ისტორიული მაქსიმუმიდან Dow Jones-ის ინდექსი უკვე 14.3%-ით არის დაცემული, რაც უკვე ძალიან ახლოს არის ეგრეთ წოდებულ bear market-თან, რაც 20%-იანი ვარნით ხასიათდება. უნდა აღნიშნოთ ასევე ისიც, რომ გარკვეული სექტორები იყო, რომლებიც ყველაზე მეტად დაეცა წინა კვირის განმავლობაში, მაგალითად S&P 500-ის სექტორებიდან წინა კვირის განმავლობაში მომხმარებლების დისკრეციული სექტორი დაახლოებით 8.59%-ით დაეცა, კომუნიკაციების სექტორი 7%-ით, ინფორმაციული ტექნოლოგიების სექტორიც ასევე დაახლოებით 7%-ით შემცირდა და ფინანსური სექტორი 6.44%-ით. გადავიდეთ უკვე კონკრეტულ ახალ ამბებზე, რომლებიც წინა კვირაში გავრცელდა. პირველი საინტერესო ახალი ამბები შეეხება ონლაინ თამაშების ინდუსტრიას. წინა სამშაბათს Microsoft-მა გამოაცხადა, რომ ისინი თანახმა არიან შეძინონ Activision Blizzard-ი. კომპანიის შესაძენად ისინი დაახლოებით $79 მილიარდს გადაიხდიან, რაც ისტორიაში ყველაზე დიდი გარიგება იქნება. თუმცა უნდა ვთქვათ ისიც, რომ ბოლო 1 წლის განმავლობაში Microsoft-ის საბაზრო ღირებულება $1 ტრილიონზე მეტით გაიზარდა, შესაბამისად ეს არ იქნება დიდი თანხა Microsoft-ისთვის. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ Microsoft-ს უკვე აქვს დაახლოებით $130 მილიარდი თავისუფალი თანხის სახით, მათ არ მოუწევთ ახალი აქციების გამოშვება ან სესხის აღება და ეს კიდევ ერთი უპირატესობა არის. Microsoft-მა ეს ნაბიჯი დიდი ალბათობით პირველ რიგში იმისთვის გადადგა, რომ უპირატესობა მოიპოვოს Sony-სთან მიმართებაში. Sony-საც და Microsoft-საც საკუთარი ონლაინ თამაშების კონსოლები აქვთ. ასევე უნდა ვთქვათ, რომ ეს გარკვეულწილად დაეხმარებათ მათ მეტავერსის სამყაროშიც. ამ გარიგების შედეგად Microsoft-ი ისეთ თამაშებზე მოიპოვებს კონტროლს, როგორიც არის მაგალითად Call of Duty, World of Warcraft-ი, Overwatch-ი, Diablo და Candy Crush-ი. შემდეგი ახალი ამბავი შეეხება კომპანია Netflix. Netflix-ზე წინა კვირაშიც უკვე ვისაუბრეთ, რომ ისინი ფასების ზრდას აპირებენ. თუმცა წინა კვირაშიც საკმაოდ საინტერესო ახალი ამბავი გავრცელდა. Netflix საკუთარი კვარტალური შედეგების პრეზენტაცია ჰქონდა და ამ პრეზენტაციის შემდეგ მათი აქციების ფასი 20%-ზე მეტად დაეცა. Netflix-მა კარგი შედეგები აჩვენა, თუმცა ინვესტორები შეაშინა მათი ზრდის ტემპის შენელება. მენეჯმენტმა ისაუბრა, რომ პირველ კვარტალში, ანუ მიმდინარე კვარტალში ისინი დაახლოებით 2.5 მილიონ ახალ გამომწერს ელოდებიან, რაც საკმაოდ ჩამორჩება წინა წლის შედეგებს. იგივე კვარტალში მათ წინა წელს დაახლოებით 4 მილიონი ახალი მომხმარებელი ყავდათ და ანალიტიკოსებიც ვარაუდობდნენ, რომ ეს ციფრი წელს პირიქით გაიზრდებოდა და 7 მილიონი იქნებოდა. შესაბამისად, ამ ინფორმაციის გავრცელების შემდეგ აქციები საკმაოდ დაეცა. უნდა ვახსენოთ ისიც, რომ მენეჯმენტმა ისაუბრა იმაზე, რომ კონკურენციას უკვე სხვა კომპანიები საკმაოდ ძლიერად უწევენ, მაგალითად ისეთი სერვისები, როგორიც არის Disney Plus-ი და HBO Max-ი უკვე მოქმედებს მათი ზრდის ტემპის შენელებაზეც. და ბოლო ახალი ამბავი შეეხება კომპანია Intel-ს. Intel-მა დაანონსა წინა კვირის განმავლობაში, რომ ისინი ახალი საწარმო საშენებას გეგმავენ ოჰაიო შტატში. კომპანიის გენერალურმა დირექტორმა პედ გელსინგერმა თქვა, რომ მინიმუმ $20 მილიარდს ინვესტირებას მოახდენენ ამ საწარმო საშენებლად და მომავალში შეიძლება, რომ იგივე ადგილზე დაახლოებით 8 საწარმოც ჰქონდეთ. ასევე უნდა ვახსენოთ ისიც, რომ ბოლო 1 წლის განმავლობაში Intel-მა უკვე დაახლოებით $100 მილიარდს ინვესტიციები დაანონსა ახალი საწარმოების დასაშენებლად. ასევე ისაუბრა კომპანიამ იმასეც, რომ ბოლო 1 წლის განმავლობაში კომპიუტერული ჩიპების წარმოებლების შემოსავალი დაახლოებით $500 მილიარდამდე გაიზარდა და მოსალოდნელი არის, რომ 2030 წლამდე ეს ციფრი შეიძლება გაორმაგდეს კიდევაც. შესაბამისად, ბაზრის უფრო დიდი წილის მოსაპოვებლად მათი გეგმა სწორედ ახალი საწარმოების აშენება და საკუთარი წარმოების შესაძლებლობის გაზრდა არის.
და ბოლოს სანამ კვარტალური შედეგების პრეზენტაციებზე გადავალთ, მინდა შეგახსენოთ, რომ ყველა ის აქცია და კომპანია, რომელიც ამ გადაცემაში ვახსენებთ, უკვე საკმაოდ მარტივად არის ხელმისაწვდომი თქვენთვისაც, შეგიძლიათ ამ აქციებში ინვესტიცია განახორციელოთ ჩვენი mobile bank-ის ახალი საინვესტიციო მოდულის დახმარებით. როგორც ვახსენეთ უკვე, ამ კვირაში ბევრი კომპანია გააკეთებს საკუთარი კვარტალური შედეგების პრეზენტაციას, მათ შორის ყველაზე საინტერესო ოლშაბათს იქნება კომპანია IBM-ი და Philips-ი, სამშაბათს Microsoft-ი, Johnson & Johnson-ი, General Electric-ი, Verizon-ი და American Express-ი, ასევე Next Era Energy. ოთხშაბათს საკუთარი კვარტალური შედეგების პრეზენტაციას მოახდენენ ისეთი კომპანიები, როგორიც არის Tesla, Boeing-ი, AT&T, Intel-ი და Nasdaq-ი. ასევე ხუთშაბათსაც საინტერესო დღე იქნება, რადგანაც earnings-ების პრეზენტაცია იქნება Apple's, Mastercard's, Nucor's, Robinhood's, Visa's და McDonald's და ბოლოს კვირას დაასრულებენ ისეთი კომპანიები, როგორიც არიან Caterpillar-ი და Chevron-ი. სულ ეს იყო, მეგობრებო, დიდი მადლობა ყურადღებისთვის. აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი YouTube-ის არხი, რომ არ გამოტოვოთ ახალი საინტერესო ამბები და შემდეგ კვირაშიც დაგიბრუნდებით.